კითხვა ზერ გიპასუხებთ, რომელსაც ესე ლიფტებთან დახვედრით გააკეთებთ. ყველა კითხვაზე გიპასუხებთ, როცა ბრიფინგზე ვიქნებით. ისაც ან რა გაშინებთ ეს დაბადება? არა, არ მეყვარს, როდესაც ჟურნალისტები ესე მოდიან, დახვედრებს აკეთებ და თანაც ზუსტად ვიცი, რომ თქვენ ხართ ის ტელევიზია, რომელსაც აფინანსებს კეზერაშვილი, ყველაზე საზიზღარი ოლიგარქი, რომელმაც ჯარისკაცებს მოპარა ფული და არასდროს სიმართლეს არ გააშუქებს. ამიტომ ვილაპარაკეთ, ვილაპარაკეთ. დეოლიგარქიზაცია თქვენ ჩაგწერათ ევროკომისიამ, ბატონო სოზა. დიახ, ეგ უნდა ვთქვა თქვენი მფლობელი და დამფინანსებული. რას ნიშნავს სიტყვა ოლიგარქი?